Ყველა ქალაქს აქვს თავისი სავიზიტო ბარათი. Თბილისის შემთხვევაში კი ეს გახლავთ მთაწმინდის პლატო და ფუნიკულიორის კომპლექსი. Ეს ტერიტორია გარდა იმისა, რომ არქიტექტურულ ღირსშესანიშნაობას წარმოადგენს და სავიზიტო ბარათია ნამდვილად, კინორეჟისორებისთვის საყვარელი გადასაღები ადგილი იყო და აღნიშნული კომპლექსი ხშირად ხვდებოდა გასული საუკუნის სხვადასხვა პერიოდის ქართულ ფილმებში. Რაც შეეხება ფუნიკულიორის ისტორიას, ეს ეგრეთ წოდებული ზედა თბილისის განაშენიანების გეგმიდან იწყება, რომელიც მთაწმინდის პლატოზე უნდა ყოფილიყო. პროექტის მიხედვით ერთადერთი პრობლემა ქვედა თბილისთან იყო სატრანსპორტო კომუნიკაცია. Და აი ამ დროს ბელგიელი ინჟინრის ალფონს რობის ინიციატივით გადაწყდა, რომ ახალი უბანი ძველ ქალაქს სამთო ტრამვაით, ანუ ფუნიკულიორით უნდა დაკავშირებოდა. ეს განაშენიანების პროექტი მართალია ვერ შედგა, მაგრამ ეს რობის ინიციატივა 1905 წელს ამ შავდა და დღემდე თბილისის ღირსშესანიშნაობას და სავიზიტო ბარათს წარმოადგენს. 1980-იან წლებში გამოცხადდა ზედა სადგურის რეკონსტრუქციის კონკურსი და აღნიშნულ კონკურსში უდაო ფავორიტი გახდა ზაქარია და ნადეჟდა ქურდიანების პროექტი. ამ პროექტის თანამონაწილე ასევე იყო ვოლობუევი და მათ კომპლექს სადგურის ტერიტორიას შემატეს მრავალფუნქციურობა და დაამატეს რესტორანიც, კაფეც და ქალაქზე გადმოსახედი ულამაზესი ტერასები. ფუნიკულიორის კომპლექსის ტერასამ მიიქცია ზუსტად რეჟისორების ყურადღება და აი მაგალითად სიკო დოლიძემ კინოფილმი „დღეუკანასკნელი დღეპირველის“ ერთ-ერთი ეპიზოდი სწორედ აქ გადაიღო და ჩვენ კადრში ვხედავთ ბელა მირიანაშვილისა და მალხაზ გორგილაძის კინოპერსონაჟებს, რომლებიც ამ ტერასაზე სიმღერას „მეესღამე თბილისოს“ ასრულებენ ვალსის ფონზე. ამავე ტერასაზეა გადაღებული ფილმის კიდევ ერთი ეპიზოდი, როდესაც ფოსტალიონი, გიორგი და ლამარა სწორედ აქ ამოდიან. მოდი ვისაუბროთ. სა? წავიდეთ. კარგი. ამავე ტერიტორიაზეა გადაღებული სიკოდოლიძის კიდევ ერთი მხატვრული ფილმი „ჭრიჭინა“, როდესაც ფილმის პერსონაჟები არქიტექტორი შოთანა მორაძე და მარინა ფერაძე, იგივე ჭრიჭინა, თბილისში სეირნობენ და სასეირნო მარშრუტში სწორედ ეს ტერიტორია ჩანს ფუნიკულიორის კომპლექსი. მთაწმინდის პლატოსთან არის დაკავშირებული ქართული ტელევიზიის ისტორიაც. თბილისის ანძასთან მდებარე ტელეხედვის სტუდიიდან თითქმის 65 წლის წინ, 1956 წლის 30 დეკემბერს, მაშინ როცა მთელი საქართველოს ახალ სამზადისში იყო, მაყურებელმა პირველი ტელეგადაცემა იხილა და სხვათა შორის ამ ტელეგადაცემაში შედგა აბეზარას ტელეპრემიერაც. ერთ-ერთი ეპიზოდი სწორედ აქ არის გადაღებული, როდესაც ფილმის პერსონაჟები ამოდიან სასიამოვნო დროის გასატარებლად და ჩვენ კადრში ვხედავთ ტერასას. ოჯახური ცხოვრების ლამაზად მოწყობა, ეგეც დიდი ხელოვნებაა ჩემო მეგობარო. ისურვებ ამ დიდ ხელოვნების დაუფლებას. რაც შეეხება ნიკოლოზ სანიშვილის ფილმს „შეხვედრა მთაში“, იქ არის ერთი სცენა, რომელსაც შეიძლება რომ დოკუმენტური კადრებიც უწოდოთ, რადგან აქ ასახულია ბერძენი მომღერლის იოვანა სტუმრობა საქართველოში და როდესაც ის ერთ-ერთ კონცერტზე თბილისოს მღერის, ჩვენ კადრში ვხედავთ თბილისის, ღამის თბილისის პანორამულ ხედებს, რომელიც სწორედ ფუნიკულიორიდან არის გადაღებული. ჩვენ ახლა ვიმყოფებით რუსთაველის 52-ში მდებარე ფუნიკულიორის საბაგიროს ქვედა სადგურში, რომელიც 1958 წელს არქიტექტორ კონსტანტინე ჩხეიძის პროექტის მიხედვით აშენდა და ეს ამბავი დაემთხვა დედაქალაქის 1500 წლისთავის აღნიშვნას. ამ ინტერიერში შემოსვლისთანავე შეუძლებელი არ გაგვახსენდეს სიკოდოლიძის მხატვრული ფილმი „დღეუკანასკნელი დღეპირველი“ და ფილმის დაწყებიდან მეორე წუთზე უკვე ხედავთ, როგორ გაურბის საუბრო დამხვევ წრიულ შენობაში ფილმის პერსონაჟი ლამარა ვაჟას და ესენი გახლავთ არაჩვეულებრივი მსახიობები ბელა მირიანაშვილი და მალხაზ გორგილაძე. პანდუსზე არბენის უწყვეტ კადრს ერთგვარი სიმბოლური დატვირთვაც აქვს და ეს ახალგაზრდების სწრაფვა სიმაღლისკენ, თავისუფლებისკენ, ცოცხლისკენ და აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ფილმის დამდგმელი ოპერატორია ლევან პაატაშვილი და მის კინოობიექტივში ასახული თბილისი ყოველთვის განსაკუთრებული და შთამბეჭდავია.
აქ გადაღებულია კიდევ ერთი ფილმი ქართლოს ხოტივარის სერენადა და ერთ-ერთი ეპიზოდი, როდესაც ფილმის პერსონაჟები სწორედ ამ საბაგიროს გავლით ადიან მთაწმინდის პლატოზე და კარგად ჩანს ის საბაგირო გზა, რომელიც აქედან მიდიოდა ზუსტად ფუნიკულიორზე. Ქართული არქიტექტურის ეს უმშვენიერესი ნიმუში მრავალწლიანი ფუნქციების მიუხედავად დღესაც არ კარგავს დიდებულებას და დამეთანხმებით შემოსვლისთანავე მაინც აღიქმება ამ შენობის განსაკუთრებულობაც და სხვათა შორის დღესაც სტუმრობენ ფოტოგრაფები ამ შენობას, ასევე ჩამოდიან უცხოელები სხვათა შორის, რომ სპეციალურად მოინახულონ ეს ადგილი, იმიტომ რომ რაღაც განსხვავებული არქიტექტურული ნაგებობაა მართლაც და აი ამ ბოლო პერიოდში მაგალითად ეს საგამოფენო სივრცედაც იყო გამოყენებული. Ქართულმა ფილმებმა თბილისის მაშინდელი ერსახე შემოგვინახეს და ეს კადრები შეიძლება უკვე უნიკალურ საარქივო მასალადაც მივიჩნიოთ. Შეიძლება ითქვას, რომ თბილისი ქართული კინოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერსონაჟია.